რამდენიმე დღის წინ გამართა საერთაშორისო კონფერენცია. დიახაის ირმა ინაშვილი რომ მივარდა და ბატონი კრამერი რომ წამოუხტა მაგაზეა საუბარი. კონფერენციის პირველი პანელი დაეთმო საქართველოში დემოკრატიის მომავლის განხილვას. აი ზუსტად ასეთ მნიშვნელოვან საკითხს განიხილავდნენ აირაის დირექტორი სტივენ ნიქსი, ნაციონალური მოძრაობის წევრი სალომე სამადაშვილი, ევროპული საქართველოს ლიდერი გიგა ბოკერია და სამთავრობო გუნდიდანაც იყვნენ წარმოდგენილები. მოდი ახლა გავშალოთ ეს თემა და ეს ინციდენტი ზოგადად. ცოტა შორიდან მიუდგეთ საკითხს. სამეცნიერო აკადემიაში 60-იანი 70-იანი წლებიდან ჩნდება ახალი თეორია სახელად ნეორასიზმი, ანდაც კულტურული რასიზმი, ანდაც ნეოკოლონიალიზმი, რომელიც ეტიენ ბალიბარეს და ჟან-პოლ სარტრეს ეკუთვნით. ისინი ამბობდნენ, რომ რასიზმა ფერი იცვალა და ის ბიოლოგიიდან უკვე კულტურაში და ცივილიზაციაში ინაცვლებსო. ამას ევროცენტრიზმსაც უწოდებენ. ეს ამ მდგომარეობა, სადაც სწორგზას ისინი წარმოადგენენ, ხოლო განსავითარებელი ობიექტი მათ უნდა დაემსგავსოს. მარტივად რომ ავხსნათ ეს თეორია, დაახლოებით ასეთი კონფიგურაცია დაჯდება. ამ ცივილიზაციური რასიზმის თეორიით, მაგალითად, ძველი შავკანიანის როლს ახლა ირმა ინაშვილი ირგებს, ხოლო თეთრკანიანი მაგალითად კონდოლიზა რაისი ხდება. მოდი არ შევეხოთ შინაარს, ანუ რაზე იყო იმ პანელზე საუბარი და ამ შემდეგ ჩვენ ამ შემთხვევაში ფორმა გვაინტერესებს ზუსტად და მიმართებები ადამიანებს ერთმანეთთან. რადგანაც ფორმიდან იკითხება ყველაზე უკეთ დამოკიდებულებები. ამ ნეორასიზმს აქვს ბევრი პერსპექტივა. ერთია როგორ გვიყურებენ ჩვენ დასავლეთიდან, მეორეა როგორ ვიყურებ ჩვენ მათ, როგორია ხალხის განწყობა და ვინ არიან შიდა კოლონისტები, მესამე, ანუ მათი დამხმარეები, აქაურები. პირველი, როგორ გვიყურებენ ისინი ჩვენ? რეალურად მაკ-კეინის ინსტიტუტი და ის პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ამერიკაში მაკ-კეინის სახელთან ასოცირდებიან, დღემდე განსაკუთრებული სიყვარულით გამოირჩევიან ნაციონალური მოძრაობისადმი. ზუსტად ესაა კოლონიალისტური მიდგომა, როდესაც არ გაინტერესებს ხალხის აზრი და შენ უფლებას აძლევ თავს განიხილო ისეთი მნიშვნელოვანი თემები, როგორც არის დემოკრატიის განვითარება, საქართველოს ბედი გადაწყვეტა და ასე შემდეგ. ანუ შეეხო საკითხებს იმ პოლიტიკურ ჯგუფთან ერთად, რომლებიც მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის მიუღებელია და თვლიანო დამნაშავეა და ობიექტურად დამნაშავეა ეს ჯგუფი. და უფრო მეტიც, საზოგადოებას მოუწოდებ, რომ შეიყვარონ მაგალითად გიგა ბოკერია და ისინი, ვინც მათ დამნაშავეებად მიაჩნიათ. და შენ ამით საზოგადოებას ფაქტობრივად ეუბნები, რომ მათი პოზიცია, მათი აზრი და მათი განწყობა საერთოდ არ გაინტერესებს. ესაა რეალურად კოლონიალისტური მიდგომა. ჩვენს პრინციპში ამ ცივილიზაციური რასიზმის, ნეოკოლონიალიზმის პერიოდი გვაქვს ახლა, სადაც ცოდნის და კულტურის მომტანი მთლიან დასავლეთია. ეს დაახლოებით ის მოდელია, ანუ როგორც მე-19 საუკუნეში რუსი ჩინოვნიკები ქართველებს ამადლებდნენ ცივილიზაციის შემოტანას საქართველოში. ილია ჭავჭავაძის მგზავრის წერილებში ჩანს ეს ცივილიზაციურ აღმზრდელობითი მიდგომების აბსურდულობა. როდესაც უკულტურო ოფიცერი ზემოდან დაჰყურებს სხვა, მასზე უფრო ძველი კულტურის წარმომადგენელს. ეხა გადავიდეთ მეორე ნაწილზე, ანუ როგორ იქცევიან შიდა კოლონისტები და ვინ არიან ისინი, ანუ მათი დამხმარეები. ჩვენ პოსტსაბჭოთა პერიოდიდან იმდენად შევიყვარეთ დასავლეთი, რომ ის აბსოლუტურ სიკეთედ გამოვაცხადეთ. მიუხედავად იმისა, რომ იქ განსხვავებული თეორიებია. ნამდვილი დასავლეთი ზუსტადაც დასავლეთის კრიტიკა უფროა. თუმცა ჩვენ ყველა იქიდან მოსულს ერთნაირად აღვიქვავთ. კრამერი და ზოგადად მაკ-კეინის ინსტიტუტის აქტივობა უკვე აპრიორი პოზიტიური მოვლენა გონია. მიუხედავად იმისა, მაკ-კეინი ჩვეულებრივი ნეოლიბერალი და იმპერიალისტი რო იყო. და საინტერესო ასევე ისაა, რომ ჩვენ ორი პერსპექტივა გვაქვს. ანუ ჩვენ როგორ უყურებთ მათ და ისინი როგორ გვიყურებენ ჩვენ. თუ ჩვენი პერსპექტივიდან ყველა იქაური კეთილი და კარგია, იმათი პერსპექტივიდანაც ეგრე ჩანს. შიდა კოლონისტი ყველა ერთია მათთვის. ვინც მათ პოზიციებს იზიარებს, ყველა ერთი, ანუ მათი დამხმარეები, აქაურები. ისინი შორიდან უყურებენ ყველაფერს დაახლოებით ისე, როგორც მაგალითად ჩვენ უყურებთ ზებრებს. ვერ ვარჩევთ მათ. ჩვენთვის პრინციპში ყველა ზებრა ერთმანეთს გავს. მათთვისაც არ აქვს განსხვავება შიდა კოლონისტი ვინ იქნება. ქართული ოცნების წევრი თუ ნაციონალური მოძრაობის წევრი, გიგა ბოკერია თუ სხვა ვინმე. მისთვის ყველა ერთია. მთავარია აღიარებდეს ერთ რამეს, რომ ქართველი არის ჩამორჩენილი, ხოლო დასავლეთი არის პროგრესული. ქართველი უნდა დაემსგავსოს დასავლეთს. კოლონიალისტებს ყოველთვის ჭირდებოდათ შიდა დასაყრდენი. ისინი მათ შეაქებდნენ, გაათამამებდნენ, დაასაჩუქრებდნენ და საკუთარი საქმის კეთებაში დიდ როლსაც ასრულებდნენ.
ეს შიდა კოლონისტია, რომელსაც ისე უნდა მოექცე საკუთარ მოქალაქეს, როგორც თავის დროზე ევროპელი კოლონისტი ექცეოდა აფრიკელს ან აზიელს მაგალითად. ეხლა გადავიდეთ მესამე პერსპექტივაზე, ანუ როგორ უყურებს ხალხი ამ ყველაფერს, როდესაც მათ გარეშე წყდება მათი ბედი მაგალითად. ირმა ინაშვილი, რომელიც შევარდა იმ პანელზე, დაატეხა ერთი ამბავი ამ შემთხვევაში, აბორიგენი მკვიდრი მოსახლე გამოდის, ანუ გაბრაზებული მოსახლე, რომელსაც არ უნდა საკუთარი ადგილი დაუთმობს სხვებს. დაახლოებით ისე, როგორც ფილმ აპოკალიპტოშია, იაგუარის თათი, რომლის წინაპრებიც იმ ტყეში ნადირობდნენ. როდესაც ირმა ინაშვილი არ შეუშვეს იმ პანელზე, სადაც ირმას ბედსაც წვეთდნენ, სხვათა შორის ირმას გარეშე, და ასევე ეხებოდნენ საქართველოს პრობლემებს, ოღონდ ქართველების გარეშე, ეს იყო კლასიკური შემთხვევა ცივილიზაციური რასიზმისა. მაგალითად, ირანში შაჰის მმართველობის პერიოდში არსებობდა სპეციალური ავტობუსები, ბარები, ოტელები და სივრცეები, სადაც ეწერა, რომ ირანელებისთვის შესვლა აკრძალული იყო. იმ პერიოდის ირანშიც პრინციპში ირანის ბედი წყდებოდა ირანელების გარეშე. მოდი ისევე ხა გადავიდეთ შიდა კოლონისტებზე და მათი ნიშანთვისებები მიმოვიხილოთ. შიდა კოლონისტი, როგორც წესი, უფრო დაუნდობელია ხოლმე, ვიდრე საკუთრივ კოლონიალისტი. იმიტომ რომ მისი მიზანი არის თავი მოაწონოს დამპყრობელს და ის არ არის ანგარიშვალდებული ხალხთან. ხალხისგან არ იღებს ლეგიტიმაციას. აი გავიხსენოთ მაგალითად ნაციონალურ მოძრაობის მმართველობა, ყველაზე იდეალური ილუსტრაცია ამისი. და მაგალითად გიგა ბოგერია, რომლის ერთადერთი მიზანიც ეგ იყო, გარე ლეგიტიმაცია და დასავლეთზე თავის მოწონება, ხოლო შიდა განწყობები არ ადარდებდა. რატომ არიან ესენი ყველაზე დაუნდობლები? ხა ეს გავარჩიოთ. დაუნდობლობაზე პრინციპი შეგვიძლია ბევრი მაგალითი მოვიყვანოთ, მაგრამ ყველაზე უკეთ ამას უხდება ციხის მაგალითი, სადაც პატიმარი, ეგრეთ წოდებული ნასეთკა, ხდება ბადრაგის დამხმარე და შიდა პალაჟენიის დამყენებელი. ის უფრო დაუნდობელი ხდება პატიმრებისადმი, იმიტომ რომ მას საკუთარი ანგარიშები აქვს იმ სივრცესთან. შესაბამისად, ისტორიაც შიდა კოლონისტებს ძალიან ცუდად ექცევა. ალჟირში ალჟირელებს, რომლებიც ფრანგებთან თანამშრომლობდნენ, არ უწონებდნენ ამ საქციელს. ანდაც რუანდაში, სადაც გამეხებულმა ჰუტუსებმა დიდი ხნის ნაგროვები ჩაგრა, მაჩეტეებში გადაიტანეს. ეხლა გადავიდეთ კიდე სხვა საკითხზე, ანუ შეფასებით კატეგორიებზე. მაგალითად, ირმა ინაშვილს ფსევდოლიბერალებმა, ანუ შიდა კოლონისტებმა განსაკუთრებით აგინეს. იქნებოდა ეს სოცქსელები თუ ტელევიზიები. არადა ყველა წესით ლიბერალიზმისთვის დღეს მნიშვნელოვანია ქალთა ჩაგვრის ხაზი. ამას თუ ემატება დამატებითი გარემოებები, ხო საერთოდ. აი მაგალითად, ქალი განვითარებადი ქვეყნიდან, რომელსაც ჩაგრავს განვითარებული ქვეყნის წარმომადგენელი თეთრი ჰეტეროქრისტიანი. ხვდებით ახლა რამხელა ჩაგვრის ხარისხია, მაგრამ ამაზე ხმის ამოღების ნაცვლად მაინც ირმა გაილანძღა. ამის მიზეზიც რა არის? ის არის, რომ ყოველი იდეოლოგია განსაზღვრავს თუ რა არის და როგორია ადამიანი. შესაბამისად, ვინც ამ ადამიანის ტიპში ვერ ხვდება, მასზე არც ვრცელდება იდეოლოგია. ანუ ლიბერალური მიდგომა მხოლოდ ლიბერალებისათვის. ეს დაახლოებით ისეთივე შემთხვევაა, როგორც მაგალითად ნიკა გვარამიამ, რომ ქალზე გაიწია და იძალადა და მას ფემინისტებმა არ დაუჭირეს მხარი, იმიტომ რომ სიბნელის ნიშნებს ატარებდა ეს ქალბატონი, ანუ კონსერვატიულად იყო განწყობილი. ამ ყველაფერს, აი ამ მთელ განხილვას ისე ვერ დავასრულებთ, ერთ-ორი სიტყვა მიშიზმზეც რომ არ ვთქვათ. ეს რაც მოუყევი, აი ნეოკოლონიალიზმზე, შიდა კოლონისტებზე და ასე შემდეგ, ამის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი იყო ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდი, სადაც უმაღლესი ავტორიტეტი იყო ამერიკა. ლეგიტიმაცია ხდებოდა იქიდან, ხოლო ქართველი ხალხი უბრალოდ განსავითარებელი ობიექტი იყო. 2012 წელს ამომრჩეველმა ერთ-ერთი, ასევე რასაც უთხრა უარი, იყო ეს მიდგომები. ქართულმა უცნებამ მას თუ ნაციონალური მოძრაობის დასრულება სურს, რაც გამოჩნდა ახალი პრემიერ-მინისტრის სიტყვებიდანაც, ლეგიტიმაცია ზუსტად ქართველი ხალხისგან უნდა მიიღოს. შესაბამისად, ნუ შეეჯიბრება ბოკერიას და მაგალითად სამადაშვილს დასავლეთთან ფლირტში. წაგებული თამაშია ეგ უბრალოდ. ხომ ხედავთ, მაგალითად მიშა ლიბერალიზმის პრინციპებს თლიანად არ ღვევდა, ოცნება უფრო იცავდა, თუმცა ლიბერალები მაინც მიშას ირჩევენ გადამწყვეტ მომენტში. ფსონის დადება მათზე არ გამოდის, ეგ ნიშა დაკავებულია უკვე.
აქ საუბარია იმაზე, რომ საკრალურობა უნდა გამოვაკლოთ ამ თემას, თორემ პრაგმატულად შეიძლება ნატოც გვინდოდეს და ამერიკაც გვჭირდებოდეს. უბრალოდ როგორც ძაღლი უყურებს პატრონს, აი ეგ მზერა უნდა მოვიშოროთ ჩვენ. აი მაგალითად გიგაბოკერია, რომლის მეტაფიზიკურ მიზანსაც და უზენაეს იდეასაც წარმოადგენს მხოლოდ ამერიკული ჯარის ჩვენთან განთავსება და თითქოს ამის შემდეგ ცხოვრება ჩერდება, აი ეგ პრინციპი უნდა გადავიაზროთ და ეგ პერსპექტივა. ახლა ნახეთ, თუ ევროპული საქართველო და ნაციონალები შიდა კოლონისტები არიან, რომლებიც ციტირებენ იმას, რაც ცენტრში ხდება, ანუ უნდათ გაიმეორონ ის, რაც იქ ხდება, ან სიმულირებენ პროსახელისუფლებო ნაწილი, ლიბერალური ფლანგი, მინიმუმ იგივეს უნდა აკეთებდეს, თუ პროდასალურობაზეა საუბარი. და არა იმას, რომ ბაძავდეს და უნდოდეს გახდნენ გიგაბოკერიები და საომე სამადაშვილები, ანუ მათი როლის მორგება კი არ უნდა უნდოდეს. თორე ეს ორმაგი ტრაგედია გამოვა. მიბაძვის მიბაძვა. სიმულაციის სიმულაცია, სადაც რასაც ბაძავთ, ანუ დასავლეთ, ის საერთოდ დაგვეკარგება და გამოგვეცლება ხელიდან.